დღეს ყავს როგორც ქართული ასევე საერთაშორისო მუსიკალური სცენის ნამდვილი ვარსკვლავი მანანა თოდაძე, რომელიც ახლა შემოგვიერთდება და მოგუყვება თავის ცხოვრების ყველა სიტყვას უერთდები. კაშკაშა მომენტების შესახებ, რადგან მოგესალმებით. ამ რუბრიკაში ფილტრის გარეშე სტილი ხვდება ისტორიას და ჩვენ გავნიხილავთ ადამიანების სხვადასხვა ცხოვრების მომენტებს სტილის შესაბამისად. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან გადაცემაში. ყოველთვის საყვარელი, სასურველი და საინტერესო რესპონდენტი ხართ. და პროფესიონალი და ძალიან მაგარი ადამიანი და დავის მე შავერთები ხოლმე სუპერმოდელი. არა, იმიტომ რომ აბსოლუტურად დამსახურებულად ვამბობთ ამას. მოდი დავიწყოთ ახლა ხო ნელ-ნელა ჩვენი რუბრიკა. პირველი სეგმენტი არის სტილის მომენტები. და ჩვენ გვაქვს ფოტოები სხვადასხვა პერიოდის ქალბატონი მანანასი, სადაც განვიხილავთ აი ამ მომენტებს სტილისას და შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს ფოტოები, თვითონ მოგუყვება, რა დროს არის გადაღებული, რა იყო მისი ინსპირაცია ამ ფოტოებში და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ. აბა, მაინტერესებს. გამოჩნდა ფოტოები? არა, ჯერ არ გამოჩნდა. რა მომენტი? აი, გამოჩნდა. აბა. ეს რა ხდება ამ ფოტოზე, მოგვიყევით აბა? რაღაც ფოტოსესია მქონდა. ეს დიდხნის წინ იყო, ერთი 20 წლის წინ ალბათ. და რა ვიცი, აი მე ყოველთვის მიყვარდა განსხვავებული ფერები, განსხვავებული სტილი, თითქოს რატომღაც აი დროს მინდოდა რომ გამესწრო დროსთვის, მოდისთვის. ხოდა ძალიან საინტერესო კოსტიუმი იყო ეს ხოთაში. ჯერ კიდევ იმ დროს, როდესაც საბჭოთა კავშირში ქალებს ხშირად ასე არიცვათ შავლები თქვენ ყოველთვის გეცვათ. ანუ ახაც ასწრებდით ჩვენი რეალობის და ყოფის მოდას, აქ რა ხდებოდა ხო? იმიტომ რომ ქალბატონ მანანას ყველაფერი უხდებოდა, შარვალიც მათ შორის. თუ გახსოვთ ჩხიკთა ქორწილში პირველი კომბინიზონი მე მეცო, პირველად ვისეცვა კომბინიზონი, ჩექმები. ცნობილი კომბინიზონი. ცნობილი კომბინიზონი, ჩემი შეკერილი სხვათა შორის. ქონდა რაიმე კრიტიკა ამ დროს, იმიტომ რომ ესეთი მაღალი ჩექმები, კომბინიზონი, შარვალი, მაშინ შეიძლება ვიღაცისთვის დასაწუნი ყოფილიყო სხვადასხვა მოსაზრების გამო. აი სხვათა შორის, აი არავის არ უთქვავს ჩემთვის, არასოდეს რომ აი რა გეცვა. პირიქით, აი აღფრთოვანებულები ყვნენ აი ესეთი იმით, ანუ ეს ინოვაციური ნაბიჯები, კი ნამდვილად და უბრალოდ რა ვიცი, ყოლას მოსწონდა და დღემდე ახსოვს ყოლას ის ჩემი ვერცხლისფერი კომბინაცია. ეს აბსოლუტურად სწორად შერჩეული იყო კოსტუმი, რომელიც საჭირო იყო იქ იმ გამოსვლისთვის კონკრეტულ მომენტში. აი კიდევ გვაქვს სხვა ფოტოები, სხვადასხვა სამოსით. აი ამ ფოტოებზეც რომ მოგვიყვეთ. აი ეს იქით ფოტო აი როვ დგავარ ფეხზე შავ იმაში, ეგ ვიყავი გადაღებაზე თელავში. დიახ, თელავში პოზიტივისთან ერთად, ბაკოსთან ერთად, ბაკო მიმიწვია და აი საღამოს ვიჯექით უყოლა ცეცხლის გარშემო და უბრალოდ გადავიხო კოცონთან, კი. და მაშინ გადავიღე. ეს მეორე ფოტო დასასვენებლად ვიყავი შეკვეთილში და იქ არის გადაღებული. შარშა. ხო და აი როგორ არჩევთ ახლა ჩვენ გვაინტერესებს მაგალითად აი სამოს როგორ არჩევთ რა აი ამ შემთხვევაში. აი თქვენ იქ ცეცხლთან ყოველ ერთად შევიკრიბეთოდოთ. აი რის მიხედვით ირჩევთ სხვადასხვა დღეს, სხვადასხვა ღონისძიებისთვის ან რაიმე კონკრეტული შემთხვევისთვის სამოს? სამოს ყოველთვის ვირჩევ, იქიდან გამომდინარე, მე წინასარ არ ვიცი რა შავიცმე. მე ყოველთვის დაუშვათ დღეს რომ მოვდიოდი, დღეს გადავწყვიტე დილას შევედი ჩემს საგარდერობოში. საგარდერობოში და იქ ავარჩიე, ну, რაც უნდა ჩავმიდოდა დღეს რაღაცა ცოტა ისეთი მოგრძალებული და კლასიკური სტილი დამეჭირათ მე ბიჭი. განწყობის მიხედვით. განწყობის მიხედვით, კი. აი ჩვენ წეღან საუბრობდით, თქვათ ადრე გინდოდათ რომ გაგესწროთ მოდისთვის. იმ პერიოდში არ იყო ესეთი წვდომა ხო? სოციალური ქსელების, არ იყო ინტერნეტი, თქვათ, უფრო რთული იყო საბჭოთა კავშირის პირობებში გაგო. იყო ჟურნალი ბურდა. რა იყო ბურდა? შედათ ერთი ჟურნალი იყო ბურდა, მართალია, კი. შემდეგ უკვე ბურდა რუსულენოვანიც გახდა, იმიტომ რომ გარბაჩოვის სოლმა აწარმოა რუსულად, თორე ესეც არ არსებობდა მანამდე ჩვენთან. შენ თარგი რო იყო ხოლმე გახსოვს ჟურნალებში? კი, თარგები რო იყო, რა თქმა უნდა. თუ იყო ვიღაცა ისეთი, თქვა თემ სოფლიო ვარსკვლავებიდან, ვის ჩაცმის წილსაც ითვალისწინებდით? აი არ მისდევდით, მაგრამ მოგწონდათ. მე უფალმა მომცა იმის საშუალება და იმის აი საჩუქარი რომ იტყვიან, მე ძალიან ბევრი ვიმოგზაურე. აი საბჭოთა კავშირში დაკეტილიყო რკინის ფარდა იყო ჩამოშვე, მაგრამ მე რატომღაც აი მადლობელი ვარ უფლის რომ მე ძალიან ბევრი
ქვეყანა მოვიარე. ყველაზე ეგზოტიკური სად იყავით? ყველაზე ეგზოტიკური იყო ვიეტნამი, ყველაზე ეგზოტიკური იყო ფილიპინები, აი ეს შემთხვევაში იყო ძალიან და ნიკარაგუა. აი ეს ქვეყნები იყო ძალიან საინტერესო. მაგრამ ქვეყნები ჩამოთვალა. მარიკა, ხო არ ჯობნის კამპანია. ეს ერთი სიტყვას ვიტყვით, თუ შეიძლება რადიო იმედში დავიწყეთ ჩვენ ახალი გადაცემა, რომელსაც ქვია წამოს ანახავად, რომელიც ჩემი ავტორობით არის და სულ ფიქრობ ხოლმე ვინ იქნება საინტერესო სტუმარი. ყოველ ოთხშაბათს არის ხათაშორის ეთერში ვასიკო უკვე მონიშნული მყავს, შენს კენაც ვიყურები და აი ახლა ბოდიშს ვიხდი თქვენთან, მაგრამ ქალბატონმა მანანა თავისი საქმეც გააკეთა. აი ძალიან კარგი. უნდა იყოს ჩემი სტუმარი. სიამოვნებით, რა თქმა უნდა. ოთხშაბათს გვაქვს 5 წუთებზე და შენ რა თქმა უნდა. წამოს ანახავად. მიდი სანახავად. ისეთ ისტორიების ფლობელი აღმოჩნდა. ისტორიების სასწაულებში მოგზაურობა გაძლევთ სასწაული. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ მე არასოდეს არ ჩავიცმო იმას, რაც არ მიხდება. როგორ მოდაც არ უნდა იყოს. მე მოდა ძალიან მომწონს, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებ ყველაფერს აბსოლუტურად, მაგრამ მე ყოველთვის ვიცმევ იმას, რაც მე მიხდება. ყველა ადამიანმა ვიცი ჩვენი ნაკლი სადა გვაქვს კარგი ის რაღაცა და ამიტომ რაღაცა მოდი ყველაზე სწორი ეს არის ზუსტად. სულ არა უცილებელი მოდის ტრენდზეა ყოლა, იმის გამო რომ უბრალოდ მოდაშია, ხო? სათვალე არის თქვენი ერთ-ერთი საყვარელი აქსესუარი. ჩვენ ფოტოც გვაქვს არაჩვეულებრივად გამოიყურებით და შემდეგ მილანის მოდის კვირაულის მიმოხილვა მექნება და ის ხოთა შორის ეს თეთრებში ასე ვთქვათ ეს ლუკი ძალიან რაღაცაერთ ეხამება ასე ვთქვათ ახლანდელ ტრენდებს. კი, მე ხომ გეუნებით ყოველთვის უსწრებ, მე რამდენი ხანია თავზე მიიღო თავსაბურავი ძალიან მომწონს. მე ზამთარში განსაკუთრებით ნაი ფერები ხო უფრო ეხლა რა თქმა უნდა ცხოვრებაში მაცვია ჯინსებიც, კლასიკო ისა თანამედროვეც რაღაცა ყველაფერი, მაგრამ სპორტული ფეხსაცმელიც რა თქმა უნდა, მაგრამ მე მაინც სადღაც უფრო კლასიკისკენ ვიხრები ყოველთვის, როდესაც დავუშვათ სადმე უნდა წავიდე და კარგად უნდა გამოვიყურებოდე, მე ყოველთვის კლასიკი. ეს ახლა დასასვენებლად ვიყავი, რომში ვიყავი დასასვენებლად და იქ ქუჩაში გადავიდე. უხდება რომს ეს ვიზუალი. ხო. და ეს მეორე სურათი ფოტოსესია მქონდა, ესაც და რაღაცა ფოტოსესიები გიყვართ, როგორც ვატყობთ, ხო? სხვადასხვა ფოტოსესიები ეს იღებთ მონაწილეობას. აი ეს კიდევ სამი ფოტო გვაქვს აბსოლუტურად სხვადასხვანაირი სამოსით. ზოგიერთი ცოტა ძველი ალბათ, ყვავილებით არის გაფორმებული. კი, ეს ძველია, ძველი ფოტოა ნამდვილად. აი ეს პირველი ფოტოა, ეს რო გავარა თეთრი და ცისფერში. ეს არის ფოტოსესია. დანარჩენები არა, ის ჩვეულებრივ რესტორანში ვიყავი, ხო გადავიდე. აი ფოტოსესიისთვის როგორ არჩევთ იმას რაღაც სამოს? ფოტოსესია ხო უნდა იყოს გამორჩეული? ხო, ვიცი, მაგრამ აი წინასწარ მე არასოდეს არ ვიცი. რამოდენიმე მიმაქვს და იმის და მიხედვით უკვე შეძენა ხო არ გიწევთ სპეციალურად ფოტოსესიისთვის? აი, იმდენი ტანსაცმელი მაქვს მოყოლებული. ჩვენი მეორე სეგმენტი, ასე ვთქვათ, ფილტრის გარეშე რუბრიკის მეორე სეგმენტი არის ინსპირაცია და გავლენა. თქვენ ახსენეთ მოგზაურობა იყო თქვენი ერთ-ერთი ინსპირაცია. თუ არის რაიმე კიდევ ისეთი რასაც გაიხსენებთ, ეს შეიძლება იყოს ადამიანები, ფილმები, მუსიკა, წიგნები, ნებისმიერი რამ, რაც თქვენზე გავლენას ახდენს და რაც არის თქვენი ინსპირაციის წყარო. საქმე იმაშია, რომ მე ბავშვობიდან ყოველთვის მომწონდა ვარსკვლავების მოსმენა. მე მახსოვს, ჯერ არ იყო ჩვენთან ინტერნეტი, არ იყო ძალიან რთული იყო მასალის მოსმენა და ჩემ ძმას მოგკუნდა დიდი უშველებელი ეს მაგნიტოფონი იყო თუ რა იყო და დიდი ბაბინები იყო, მახსოვს და ამ ბაბინებით მაშინ მოვისმინე პირველად მე ჯანის ჯოპლინი, ელა ფიჯერალდი, ბიტლსები, აი ჩემ ძმა მასმენინებდა და ისე გამიტაცა, სულ პატარა ვიყავი აბსოლუტურად, რომ გადავწყვიტე ჩავჯდომოდი ელა ფიჯერალს და ურთულე ის ნაწარმოები შევისწავლე სპეციალური ავიაფოსტა იმპროვიზაცია როა. მე 5 კლასში ვიყავი, მახსოვს რომ იმას უკვე ვასრულებდი. იყო შოკი ეს ყველაფერი, ხო. და აი ამ მე ეს ნაწარმოები რა თქმა უნდა კარგად დავამუშავე. მახსოვს ბათუმში ვიყავი გასტროლებზე, ბათუმში გასტროლებზე კი არა, იქ ვიყავი იმ პერიოდში, კარგახანი ბათუმში, ადილაში მღეროდი ანსამბლში და ჩამოსულები იყვნენ სტუმრად გაია აზერბაიჯანის ანსამბლი. კი, გაია. და რეპეტიციას შემთხვევით მოკრეს ყური, ეგონა ჩანაწერი. შემოვიდნენ და მე ვდგავარ და მღერი ვარ ბრემდერე. აი ამას მღერი ვარ ელა ფიჯერალს. გააკიჟდნენ, გადაირიმნენ, მოვიდა ხელმძღვანელი და შემომთავაზა
წამოდი ჩვენთან ბაქოში. რაფიკ ბაბაიანი, თუ არ ვცდები, ხო? რა ხო? რაფიკ ბაბაიანი. ხო და ის არა. რატომ არ განაგძეთ შემდეგ აი ამ? ერთი წელი ვიყავი. ა ერთი წელი გავა. ერთი წელი ვიყავი მე დამპატიშეს და აი მაშინ იყო პირველი გასვლა 12 ქვეყანა მოვიარე ევროპა. ევროპის 12 ქვეყანა. აქ შეკითხვა მაქვს კონცერტები. კონცერტები. ბუდიში არა უცნაურია, იმიტომ რომ მუსიკალური სტილი თქვით მაინც მაინც პოპისკენ წახვედით და რატო არ იმღერეთ ჯაზი მაგალითად? მე არა, მე როკს ვხეროდი. როკი უფრო როკი იყო ჩემი. ისა ჯანი ჯოპლინი, ნუ ჯაზსაც ვხეროდი, მაგრამ უფრო როკი მიტაცებდა. მე ჯანი ჯოპლინია ჩემი ფავორიტი იყო ბავშვობიდან ჯანი ჯოპლინი. ვასრულებდი იმ პერიოდში ჯანი ჯოპლინსაც, ელა ფიჯერალსა და ამათმა დამპატიჟეს ჩამსვეს თავის პროგრამაში, რომ მე იქ შემესრულებინა როკი და ჯაზი. Ну, წარმატებით მიდიოდა ძალიან ის ყველაფერი აბსოლუტურად გასტროლები და შვებულებაში ჩამოვედი, შემხვდა მეგობარი ივერია გოგოსეძებს და მაშინ მოხდა ყველაფერი. იქიდან დაიწყო. თუმცა ეხლა საკმაოდ დიდი და წარმატებული გზა. ძალიან და არ მიშვებდნენ და რო გადმოვედი, ახ ქალი როკის და ეხლა ვისაც ახსოვს ხო, უბრალოდ, ну ჩვენ კონცერტებზე ბაჩიქიტია შვილი და საუკეთესო გიტარისტები და საუკეთესო მუსიკოსებთან ერთად. გამოდიოდი კაკო ვაშალომიძე მღეროდი იყო ერთი ამბები და უცებ გადავედი ანდელოსად მოხვალ როცა გამდება. ხო აი ამ გადმოსახედიდან ცოტა უცნაურია ჩვენთვის კი, აი რომ თქვენ ოდესღაც ასრულებთ როკს, ხომ არ ნანობთ რომ არ გააგზერეთ ეს როკის მიმართულება? იცი რა, არ ნანობ ნამდვილად, იმიტომ რომ არ ვიცი მე რა იქნებოდა როკში რო გამეგრძელებინა, მაგრამ მე ხო მოუსვენარი ადამიანი ვარ, მე რატომ ხო წავედი კლასიკაში? მომიდა კლასიკი შეესწავლა. ყველაფერი სადეთ ასე. იმიტომ რომ ამის შესაძლებლობა გაქვს, თქვენ დიაპაზონიც გაძლევთ, თქვენი ხმის ამის საშუალებაზე, იმიტომაც შეზერეთ. აი, სიმღერიდან გამომდინარე, ახლა დაუბრუნდები ისე სამოსელს, სიმღერიდან გამომდინარე, მე რომ ვიცი დავუშვათ კონცერტი მაქვს და უნდა მეორე 3-4 სიმღერა, უკვე ვიცი რა უნდა ჩავიცო. დაახლოებით მაინც რომ იყოს აბსოლუტურად ბალანსში სიმღერა და ჩაცმულობა. აი, სამოსი ვიცი რა უნდა ჩავიცო, ბევრი ტანსაცმელი მაქვს, შოპაჰოლიკი ხარ. სხვათაშორის არა, მე უფრო მიყვარს რა იცი, აი დავუშვათ მე რატომ აქვს ბევრი ტანსაცმელი. Ну, ეს სასცენო ტანსაცმელი. მე მიყვარს გადაკეთება, არ ვაგდებ, არ იმავშები. აბსოლუტურად დავუშავ დევს დიდი ხანი 1-5 წელი. შემდეგ ჩამოვიღებ, იმას გადავაკეთებ, გადმოვაკეთებ. აი ეს მაგიჟებს ქალების რაღაცას იყიდიან დევს 5 წელი წინ. არის სამე მე გადაკეთებას იწყებენ. ეხლა ზოდება ამაზე საუბარი, მაგრამ მოკლედ ვიტყვირო, ჩვენ არაერთხელ ქონია გადაცემაში, მეორე ადგილზე გავს სოფლიოში მოდა ეკოლოგიის დაბინძურების მიზნით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტანსაცმელი იყიდება, შემდეგ იკერება, იყრება და ეს ყველაფერი არის. ვისი ბრალია მე? თქვენი ბრალია რა? არ ხმაროთ და ყნით. ეხლა ტრენდი არის, ხოთეშორის წამყვანი ბრენდების გვეუბნებიან, რომ მეორადი მოხმარების გადააკეთეთ, გადმოაკეთეთ და კარგად გამოდის მანანამის დათელი მაგარი. სულ ესე ვარ, სულ. მოდი ახლა ბლიცის დრო არის, ბლიც კითხვები, სტრაფად, სტრაფად პასუხებით. სცენური თუ ყოველდღიური სტილი? თქვენთვის რა უფრო საყვარელია? ჩემთვის საყვარელია სცენური საერთოდ. მაინც სცენური, ხო? სტუდიური ჩანაწერი თუ ცოცხალი შესრულება? მე ცოცხალ შესრულება, მთელი ცხოვრება ცოცხლად ვღეროდი ყოველთვის. Ну, კლიპების დროს რაღაცა. Ара, კლიპის დროს ეხა არის გადაცემები, სადაც იქ ცოცხლად ვერ იმღერებ, რა თქმა უნდა, მაგრამ მთელი ჩემი ცხოვრება დღეს სამ სპექტაკლს ცოცხლად ვღეროდით. ივერია და საერთოდ. ხო, გვახსოვს. კი, კი. აა, სოლო თუ დუეტი? ორივე მომწონს მე, სოლოს და დუეტით. სპონტანური თუ დაგეგმილი? საერთოდ სიმღერა, სპონტანური. ცხოვრება? ცხოვრება? ცხოვრება სპონტანური კარგია. უფრო საინტერესოა, ხო? უფრო საინტერესოა. წიგნები თუ ფილმები? მე ვარ მე კინომანი, მანიაკი ვარ, აი, არ ვიცი, ისე მიყვარს ფილმები, შემიძლია დილი და საღამომდე უყურო ფილმებს. მე მგონი მეორე გადაცემაში. მარი, გას მეორე გადაცემაში თქვენ ხართ. ყველა გადაცემის სტუმარი აღმოჩნდა. აა, დასვენება ქალაქში თუ ბუნებაში? აა, საერთოდ ბუნება მიყვარს მე. ძალიან ბუნებაში უკეთესად ისვენებ. აა, კონცერტი პატარა თუ პატარა და ინტიმური სივრცე თუ დიდი სცენა? მე საერთოდ ძალიან მიყვარს ინტიმური კონცერტები, ძალიან ჩემთვის არის ყველაზე ძვირფასი, რომ აი რო ჩავხედავ თვალებში, სალონური რო ჩავხედავ და რომ ღერი ვარ და აბსოლუტურად რო ვიცი ის როგორ მიყურებს და მოსწონს თუ არ მოსწონს, სიმწუჩი რო ხვდები და მინდა მთელი ჩემი სიყვარული ჩავაქსოვო. რაც გამოგდით კიდეც. ხო, ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, საინტერესო იყო ძალიან ესეთი აქტიური და მოდური ქალბატონი ვარსკვლავი, როგორც თქვი, არამხოლოდ საქართველოსში, არამედ საერთაშორისო სცენაზეც და კიდე მრავალჯერ გელოდები, თუმცა მანამდე მარიკა გელოდება თავის რადიოს ახალ გადაცემაში. თქვენის ნებართვით ახლა მე გადავიდე.